დარწმუნებული ხარ? კი. კარგი. ახლა უნდა დამშვიდდეთ. Нервებს არ აქვს. Ჯო ამას გასაულის მე რეაქციები. ასე გაგზარდე. რა სიტყვის ხალხი? დიდი ხანია იცი? ყოველთვის გრძნობ. ბავშვობიდან რა. Ugojra tavi. Ugojra. კარგი დაწყნარდი რა. რა დამაწყნარებს ბიჭო? როგორ დავწყნარდი? რა უთხრა მეზობლებს? თოლებში როგორ შევხედო? ნათესავებ თანამშრომლებს, გამვლელებს. კარგი. დამშვიდე ხო დალია. ყველაფერს ეშველება. ეხლა ისეც ეშველიან, ამასაც ეშველება. კიდე რა ჩაიდინე? ცემე ვინმე? რა ცემით არავინ მიცემია, მაგრამ რა გავაკეთო, რომ ვიყურებ არ შემიძლია, ისე რომ რაღაც არ მივაძახო, რა? რა ასე როგორ შეიძლება? აი მე და დედა შემი. აი ესე ჩვენს არ ვიმსახურებ. ეგეთი თვალებით ნუ იყურები. გეები და ლესბოსელები რო გეზიზღება. ტრანსგენდერი რო ქუჩაში შეხვდეს, იმას რაღაც უსა. ხუდა ნუ გამოდიან ქუჩაში, გაიგე? აი. ჩემი შვილი ჰომოფობია. გერდავიზე. რატომ უნდა გძულდეს ეს ადამიანები მარტო იმიტომ, რომ ერთმანეთი უყვართ?